აბაშიძის ქუჩაზე მიხეილ მესხის საცხოვრებელი სახლის კედელზე სიმბოლური დაფა განთავსდა. ღონისძიება საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელები, დედაქალაქის მერიის წარმომადგენლები, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი და ვეტერანი სპორტსმენები ესწრებოდნენ. შემოდგომაზე მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე სპორტსმენის ძეგლის გახსნა იგეგმება. ახსოვს ბაბუა ჩემი სახელი და რა თქმა უნდა რომ გაივლიან ახალგაზრდები და წაიკითხავენ, დაინტერესებთ უფრო ალბათ ღმათ ჩაუღმავდებიან რომ ვინ იყო და რა იყო ქართული ფეხბურთის. ის სიყვარული, რა დიდი სიყვარულიც დატოვა მან საზოგადოებაში. აი ეს გადაეცემა ადამიანებს და მე ვფიქრობ საჭიროა კიდევაც ძეგლი, საჭიროა სხვა ის აქტივობა, ის ტურნირები, ახალგაზრდების ჩართვა, რომ ყველას გვახსოვდეს. მომეცა საშუალება წვრილი შემეტანა იმ საქმეში, რომელიც ასოცირდება ესეთ ლეგენდასთან. ეს არის პირველი ნაბიჯი და სულ მალე ყველანი ერთად გავხსნით უკვე მიშა მესხის ძეგლს.